გამარჯობა, მე ვარ ნინო ხაჩიძე, თქვენ უყურებთ ჩვენს ვიდეო ბლოგს, ჩვენს YouTube-ის არხზე. დღეს ჩემი სტუმარი არის ლევან ბოძაშვილი, ევროკავშირის ხელოვნური ინტელექტის სპეციალისტი და თუმცა სახელწოდებაში არის ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ რაოდენ საოცარიც უნდა იყოს, ეს პირდაპირ კავშირში არის სოფლიოში დღეს არსებულ ვითარებასთან, რომელსაც ისტერიკას დავარქვევი, კერძოდ კორონავირუსთან, რომელიც სრულიად ახლებური რეალობის წინაშე დაგვაყენა და პრინციპში ჯერჯერობით მაინც აჩენს გამოსავალი თუ რა მიმართულებით განვითარდება მსოფლიო, მაგრამ მანამდე ჩემს თემასთან ერთად მინდა ვისაუბრო შემდეგ თემაზე. როდესაც დაიწყო ეს პანდემია კორონავირუსთან დაკავშირებით, მე მაშინ გამიჩნდა ეს ეჭვი, რომ შესაძლოა დაინტერესებულ მხარეებს და დაინტერესებულ ჯგუფებს ეს გამოეყენებინათ ხელოვნური ინტელექტის კიდევ უფრო ფართო დასანერგად და პრინციპში შეიქმნა შტაბეშტილება, რომ ჩემი აზრით შტაბეშტილება, რომ ადამიანები რაღაც ერთგვარად ზედმეტი გახდნენ დედამიწაზე და შეიძლება ხოლმე ამ ასენაზე ადამიანების ნაცვლად გამოვიდეს ხელოვნური ინტელექტი. რამდენად ბატონო ლევან, გამარჯობა უპირველესად და ძალიან დიდი მადლობა, რომ დამთანხმდი და ამ ფორმით ვიწევს ხარისხი, არ არის კარგი, მაგრამ რას ვიზამ. სხვა საშუალება კომუნიკაციის ჩვენ არ გვაქვს. დიდი მადლობა, რომ დათანხმდით და ჩემი შტაბეჭდილება როგორია თქვენი აზრით. ამ პროცესს გამოიყენებენ დაინტერესებული ჯგუფები და მხარეები იმისთვის, რომ ხელოვნური ინტელექტის უპირატესობა დაამტკიცონ ადამიანზე და პრინციპში ადამიანს რაღაცა დაგზნობინონ, რომ ის არ არის დედამიწის და აი ამ სამყაროს, ჩვენი სამყაროს ბატონ პატრონი, არამედ ის არის ერთიჯულებრივი ჯანჯი. Ну, ორი გამარჯობა პირველში, ორი ასე თქვა, ნაწილად გავყოთ, მოდი, ეს ძალიან დიდი კითხვა და ყოვლის მომცველი. პირველი ნაწილი არის ის, არის სურეალისტური, ფუტურისტული და ასე თქვა შეთქმულებითიც რაღაც დოზით და მეორე ნაწილი არის ის რეალობა, რაც ჩვენ დღეს გვაქვს. დავიწყოთ იქიდან, რომ 2015 წელს არის ესეთი, იცით თქვენ, უსაფრთხოების სამსახურები ბრიტანეთში, მას ქვია კობრა. კობრას დაავალებით, ასე ვთქვათ, შეკვეთით ბრიტანეთის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ფარგლებში მომზადდა დიდი კვლევა იმისათვის, რომ დაგეგმილიყო რა საფრთხეები არსებობდა და გათვლილიყო რა საფრთხეები იარსებებდა მომდენო წლების განმავლობაში ბრიტანეთთან მიმართებაში და ზოგადად გლობალურად. ეს კვლევა იყო ძალიან ხმაურიანი იმ თვალსაზრისით იმ ადამიანებისთვის, ვინც ეს იცოდა. ამ კვლევის მიხედვით ყოველ 2020 წლიდან ყოველ მომდევნო 2018-20 წლიდან ესეთი მითითება იყო, ყოველ მომდევნო წელიწადს დაახლოებით 10 მილიონამდე ადამიანი დაინფიცირდება რაღაცა ვირუსებით და 2020-2050 წლის პერიოდში კაცობრიობას ეს ყველაფერი დაუშვება $100 ტრილიონზე მეტი ზარალი. ანუ თუ მსოფლიო გლობალური ასე ვთქვათ მთლიანი შიდა პროდუქტი დღეს გვაქვს შენ 13 ტრილიონის ფარგლებში, ეს ნიშნავს, რომ 100 ტრილიონი ძალიან კატასტროფული ზეგავლენის მატარებელი იქნება იმ ცხოვრების წესზე, ეკონომიკაზე თავისთავადზე, შესაბამისად იმ ცხოვრების წესზე, რომელიც დღეს აქვს კაცობრიობას, ხო, ადამიანებს, ის ეკონომიკური ურთიერთობები და ასე შემდეგ. ანუ ეს გათვლები თავიდან არსებობდა. აქ რა თქმა უნდა არ რა იყო ნათქვამი ამ გათვლებში, გასაგებია, რომ რაღაცა ფული ჯდება, მაგრამ ფულზე მნიშვნელოვანი ეს ადამიანი. რამდენი ადამიანის ცოცხლა შეიწირავს, როგორი იყო პროგნოზი, თუ ყველანი განიკურნებოდნენ და უბრალოდ მხოლოდ 10 მილიონამდე ადამიანი გარდაიცვლება, მე მარტო დაინფიცირება არ მიგულისხმია წელიწადში. შეიძლება ეს გადაჭარბებული ციფრია, შეიძლება ნაკლები, ასე ვთქვათ, არავინ არ იცის, მაგრამ თავარი არის ის, რომ ამ დასკვნის თავარი არც მდგომარეობდა იმაში, რომ იმ სახით, რა სახითაც დღეს გლობალიზებული ურთიერთობები არსებობს და გლობალიზაცია, მას აქვს ძალიან ერთი დიდი ნაკლი. ეს ნაკლი მდგომარეობს იმაში, რომ თუ ურთიერთობები, თუ ცხოვრება დედამიწაზე და ადამიანური ცხოვრების წესი შეიცვალა, დღეს ის არის გლობალიზებული, ამავე დროს არ არსებობს გლობალიზებული კრიზისის მართვის საშუალებები, მექანიზმები. არა, კაცობრიობას ამ კორონავირუსმა დაადასტურა, რომ კაცობრიობას ესეთი მექანიზმი არ გააჩნია, ხომ? მაგალითად, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, რეალურად რა გააკეთა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ? პრევენცია ვერ მოახდინა, გავრცელების პრევენცია ვერ მოახდინა. რატომ? მაშინ, როდესაც აი გეტყვით, გავყვეთ თანამედროვეობას, ხელოვნურმა ინტელექტმა დაადგინა ვირუსი 29 დეკემბერს, 6 იანვარს დაადგინა ამერიკის კონტროლის ცენტრმა, დაავადებათა კონტროლის ცენტრმა, 9 იანვარს დაადასტურა ეს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ. 9 იანვარს და 21 იანვარს ჩინეთმა გამოაცხადა, რომ ისვრდებოდა ჰაერით.
და მაგის შემდეგ გამოაცხადა პანდემიის საშიშროება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ. ანუ მთელი 9 იანვრიდან 21 იანვრამდე პერიოდის განმავლობაში, ვიდრე მსოფლიომ არ დაიწყო ფიქრი თუ რა უნდა ექნა, წავიდა შემდეგ უკვე ამის შემდეგ ფრენების ნელ-ნელა ჩაკეტვა, თებერვლის შუარიცხვებამდე ევროკავშირმა არ ჩაკეტა ფრენები, შენგენის სრულად მოქმედებდა, გადადო ერთი კვირით, გადადო მეორე კვირით. ანუ რეალურად ამ კრიზისების მართვის მექანიზმი, რაც ახლა არსებობდა მსოფლიოში, ის უუნარო აღმოჩნდა. მათ შორის ის რეკომენდაციები, რომელიც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გაუკეთა, თქვათ იგივე იტალია, სანამ საერთოდ ზოგადად გამოაცხადა, ბევრი მათგანი თურმე შესასრულებელი არ ყოფილა და ჩვენმა ექიმებმა ეს დაადასტურეს, ხო? ჩვენმა ასე თქვათ შესანიშნავმა ტრიომ, რომელიც ხელმძღვანელობს ამ ყველაფერს. ეს თქვა, რომ ჩვენ არც გაგვითვალისწინებია რამდენიმე მათგანი. ანუ რეალურად არათუ კრიზისის მართვის მექანიზმი არ არსებობს, არამედ შეშთომაში შეიყვანა მსოფლიოების რაღაცა ნაწილი ამ მექანიზმა, რომელიც არაეფექტური აღმოჩნდა. ანუ რა იგულისხმება? უყურეთ, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ პანდემიის საშიშროება და არა პანდემია გამოაცხადა თებერვლის დასაწყისში. ანუ მაგ პასუხისგებლობაც კი ვერ აიღო, რომ ეთქვა, რომ პანდემიის საშიშროება არსებობს, რომ შემდეგ სახელმწიფოებს გაეთვალისწინებინათ ან საზღვრების ჩაკეტვა, ან გადაადგილების შეწყვეტა, ანუ მასიური შოკური ზომები მიიღოთ. ეს ვერ აიღო თავის თავზე. ეხლა მეორე, რომ აიღო ეს თავის თავზე, ქონდა კი მექანიზმი, რომ გლობალურ დონეზე მასეს გაეკეთებინა? ანუ აქ უყურეთ რა შეიძლება საქმე, ჩვენ გლობალიზებულ სამყაროში ცხოვრობთ, მაგრამ ბატონო თქონდა თუ არა მექანიზმი, რა მექანიზმი შეიძლება ქონოდა ესეთ? კომპეტენცია, პირველ რიგში კომპეტენცია, სწორედ ეს არ ქონდა. კომპეტენცია მდგომარეობს იმაში, რომ მე თუ ხედავ, როგორც გლობალური გაეროს სააგენტო, ერთ-ერთი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, რომ მსოფლიოს ემუქრება პანდემია, მე ამისთვის ზომები უნდა მივიღო ისე, რომ სათითაოდ 200 ქვეყანას არ ვდიო, ან რეკომენდაციები არ უწიო და შემდეგ არ ვიცოდე ეს ქვეყნები შეასრულებენ თუ არა ამ რეკომენდაციებს. ანუ გლობალური კრიზისის მართვის პრევენციული მექანიზმი არ აღმოაჩნდა კაცობრიობას. ეს არის ერთი პრობლემა. და ეს იყო სწორედ ჩაწერილი იმ დასკვნაში, რომელიც ბრიტანელებმა გააკეთეს 2015 წელს. აი ამ დასკვნის საფუძველზე იყო შემდეგ გორდონ ბრაუნი, რომ იძახდა, რომ მსოფლიო მთავრობა უნდა შექმნათ, იმიტომ რომ ის ძალიან შორს წავიდა. ერთია, რომ კრიზისის მექანიზმი უნდა არსებობდეს და მეორეა, რომ უკვე ამას გარდაქმნილ მსოფლიო მთავრობაში, იმიტომ რომ აქ მსოფლიო მთავრობის საჭიროება კი არისო და არ არის რეალურად დღეს. აქ არის კმედიტის საერთაშორისო მექანიზმის არსებობის საჭიროება და არა ის, რომ ეხლა მსოფლიო მთავრობა შექმნა და ადამიანების იდენტობაზე მოახდინო გავლენა და ასე შემდეგ. მაგრამ ეს იმდენად რთული და იმდენად ყოვლისმომცველი თემაა, რომ მაგალითად იგივე ხელოვნური ინტელექტი 50-იან წლებში გამოჩნდა. ის ჩვენ დღეს ხელოვნური ინტელექტი ცხოვრობ უამრავ რაღაცა. ეხლა რასაც ჩვენ ვაკეთებთ ეს ალგორითმების მეშვეობით. ხო, დიახ, ზუსტად ეს ალგორითმებზია დამყარებული ეს ყველაფერი. უბრალოდ ამის მასშტაბურობა არ არის ჯერ დამდგარი, მასშტაბურობა იმ თვალსაზრისით, რომ ის არ არის ავტონომიური ამ ეტაპზე. ანუ ის ხელოვნური ინტელექტები, რაც არსებობს ამ ეტაპისთვის, ის არ არის ავტონომიური, ანუ ადამიანის გარეშე არიღებს გადაწყვეტილებებს და ადამიანის გარეშე არ ახდენს ინტერპრეტაციას დადგენილი წესებისა თუ როგორი გაწყვეტილება უნდა მიიღოს. აი სინგულარობა, რომელიც სწორედ ამას გულისხმობს. მაგრამ ეს ხომ აი თქვენ მიხარით მასო ჩვენ საგაზეთო ინტერნეტზე ჩავწერეთ, რომ Google-მა, Google-ის პროგრამამ, შვილობილი პროგრამა თავის ინიციატივით შექმნა, ისე რომ ადამიანს მისი დანება არ მიუძია. ჯერ ვერ ხელოვნური ინტელექტი თავისით გადაწყვეტილებას, მაგრამ გარანტია იმისა, რომ ის ვერ მიიღებს 20 წლის შემდეგ. არანაირი გარანტია ამისი არ არსებობს. მე არ მინდა რომ ახლა ამას შევხედოთ ეგზისტენციალურ საფრთხეთ, აპოკალიპტურად შევხედოთ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მსოფლიო მუშაობს იმაზე, როგორ გაანეიტრალოს, როგორ გაანეიტრალოს ის, რაც შესაძლებელია რომ დადგეს. ჩვენ თუ ავიღებთ რამდენიმე, ასე ვთქვათ, მსოფლიო ტექნოლოგიურ კორიფეს და მათ ნაწერებს და კვლევებს გავეცნობით, ყველა მათგანი ატკიცებს, რომ ეს აქამდე მივა, ზოგი ატკიცებს, რომ ეს იქნება 2035 წელი, ზოგი ატკიცებს, რომ 2040 წელი, შეიძლება უფრო ადრეც, არავინ არ იცის, ექსპონენციურად ვითარდება და იმიტომ რომ, მაგრამ ამავე დროს ყველა ამბობს, რომ ამას ჭირდება დაცვის მექანიზმი, ადამიანს ჭირდება დაცვის მექანიზმი, რომ არ გასცდეს ფარგლებს ავტონომიურობის საზღვრები. ანუ ავტონომიურობაში იგულისხმება სწორედ ის, რომ დააკვირდით ერთ რაღაცას, ავიღოთ ევროკავშირი და ავიღოთ ხელოვნური Google-ის ხელოვნური ინტელექტი. აი რა მსგავსებაა. მსგავსება არის შემდეგი. ევროკავშირ სახელმწიფოებმა, დააკვირდით, წევრმა სახელმწიფოებმა მიანიჭეს კომპეტენცია თვითონ მოაგვაროს საერთო საკითხები. თვითონ გადაწყვიტოს.
და აქ არსებობს საერთაშორისო სამართალში არსებობს ესეთი ნაგულისხმები ძალაუფლებების დოქტრინა. ეს ნაგულისხმები ძალაუფლებების დოქტრინა მუშაობს ევროკავშირში ძალიან კარგად. ევროკავშირი შეიძლება ხელშეკრულებაში რაღაც არ ეწეროს, მაგრამ მისი მიზნებიდან გამომდინარე მან გააკეთოს ისეთი მოქმედებები, რომელიც ამ საერთო მიზნების მიღწევას ეთანხმება. ანუ საერთო მიზანი არის მისი მთავარი ამოსავალი, რისი გამოც შეიქმნა ევროკავშირი. ხელოვნური ინტელექტი ალბათ Google-მა შექმნა პროგრამა, რომელსაც რაღაც ამოცანა დაავალო და ხელოვნურმა ინტელექტმა, ანუ ამ პროგრამამ გადაწყვიტა, რომ ამ ამოცანის მისაღწევა თურმე კიდე სხვა რაღაცა ყოფილა საჭირო, რომელიც Google-ს მისთვის არ დაუვალებია. და ადგა და თვითონ გააკეთა ეს ეგრეთ წოდებული შვილობილი პროგრამა, ხო? ანუ მან წარმოება შექმნა, რადგან ჩათვალა, რომ ამისთვის ეს იყო საჭირო. გამიგეთ, ანუ აქ სწორედ ეს გავსება მდგომარეობს იმაში, რომ ნაგულისხმევია ეს ძალაუფლება ხელოვნურ ინტელექტში. ეს თავისთავად არსებობს, რომლის კონტროლის მექანიზმი ჯერ ადამიანებს არ მოუგონეთ. კაცობრი ამაზე მუშაობს უამრავი უნივერსიტეტი ამერიკიდან, მთელი ევროპა, ჩინეთი და ასე შემდეგ, ხომ? ეს ყველა ამაზე მუშაობს, მაგრამ ქმედითი მექანიზმი, რომ ინტერპრეტაციის ფარგლები, ავტონომიური ინტერპრეტაციის ფარგლებზე როგორ და შეინარჩუნოს ადამიანმა გავლენა, ამის ასე თქვა ჯერ მექანიზმი არ არსებობს, არ აქვს კაცობრიობას და ექნება თუ არა არავინ არის. მეორე რაც თქვენ კითხვაში იყო, მეორე ნაწილი, ეს არის ის, რომ ეს ვირუსი, რომელიც ახლა წამოვიდა და რომელზეც კაცობრიობას ჯერჯერობით პასუხი არ გააჩნია, ისე რომ შვიდათ იყოს და სახლიდან გამოვიდეს და აუბრუნდეს ცხოვრების წესს. ხო. ეს ამბობთ, აი თქვენ დაუკავშირდება ვირუსს, ახლა თქვენ ძანეთ, რომ ეს მექანიზმი არის მოქმედების დაახლოებით თქვა ერთნაირი და ხელოვნურმა ინტელექტმა რაღაც ეტაპზე პროგრამამ გადაწყვიტა, რომ რაღაც ჭირდებოდა დამხმარედ და ამიტომ ვთქვათ შეიქმნა თავისთვის დასახმარებელი პროგრამა, მაგრამ მაინც ამას ჯერჯერობით მართავს ადამიანი. მაგრამ ადამიანმა არათუ ხელოვნური ინტელექტი ხომ ხედავთ, რომ პანდემია ვერ მაქვს. ამდენად რომ ანუ არათუ უპასუხო კი ბატონო, ამ ადამიანების ხო აი ხო მოდი ესე შევხედოთ რა, ამ დროს მაგალითად თეთრმა სახლმა დაუკვეთა სწორედ ხელოვნური ინტელექტის ძლიერ კომპანიებს, მათ შორის IBM-ს, რომელიც ნომერ პირველი ასე კვანტური კომპიუტერი გააჩნია და შეუძლია ძალიან სწრაფად გააკეთოს ეს ყველაფერი, რომ იმუშაოს ვაქცინაზე. ანუ ადამიანმა რეალურად მიმართა სწორედ ხელოვნურ ინტელექტს, რომ არიქაი გვიშველი იქნება რაღაცა ასე თქვა ძალიან სწრაფად ეს ვაქცინა შეიძლება, იმიტომ რომ ვაქცინის შემუშავებას სხვადასხვა წესებით, ხო, ჭირდება დაახლოებით 12-დან 18 თვემდე და შემდეგ ამას დატესტვა. აი შიციც ვაქცინა 30 წელი არსებობს, დღემდე არ აქვს კაცობრიობას. შიცი რო ჰაერით ვრცელდებოდეს, ალბათ გაწყვეტილი იქნებოდა კაცობრიობა, ხო? მაგრამ ეს ის ვირუსია, რომელიც იმდენად მასიურად ვრცელდება, რომ მას ჭირდება სასწრაფო რეაგირება კაცობრიობის მხრიდან, რომელიც ჩვენ არ აღმოგვაჩნდა ადამიანებს. ამიტომ ბუნებრივია ხელოვნური ინტელექტი თუ ის იქნება კონტროლის ქვეშ მოქცეული ადამიანის მხრიდან, რეგულირება იქნება სწორი, უბრალოდ ეფექტური რეგულირება იქნება. მას ამ შემთხვევაში ის სარგებლის მეც არაფერს მოიტანს. მაგრამ ეხლა რაც შეეხება იმ მეორე განზომილებას, რომელიც თქვი, არა დავასრულებ, იმიტომ რომ წამიყვან ეხლა კიდე სხვაგან დავასრულებ. ამიტომ მთავარი რა არის, რომ აი ვიღაცებმა არ გამოიყენონ ეს ყველაფერი ადამიანებზე კონტროლის განსახორციელებლად. ეხლა მოდი ამას შევხედოთ შემდეგნაირად, ნინო. დღეს პრობლემა სახელმწიფოები აღარ არის, ანუ ხელისუფლებები კი აღარ არის პრობლემა. პრობლემა არის გლობალური კომპანიები, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი რესურსები, ძალიან დიდი ფინანსური შესაძლებლობები და წვდომა ტექნოლოგიებთან. დააკვირდით ერთ რაღაცას, გუშინ უკრაინა მიმართა ილონ მასკს, რომ ვენტილატორები დაუმზადოს. ანუ სახელმწიფო რას აკეთებს? ანუ დიდი კორპორაციის გარეშე ვერწყვეტს სერიოზულ პრობლემას. წარმოიდგინეთ, ამერიკა მიმართა ილონ მასკს, ჯენერალ მოტორს, ანუ კომპანიებს მიმართეს, გლობალ კომპანიებს, რომ სასწრაფოდ თავდაცვის ომიანობის პერიოდის წესებით იმოქმედეთ და მომიმზადოთ ეს ვენტილატორებიო, ხომ? ეხლა დავაკვირდეთ. რაღაცა პერიოდის შემდეგ ეს კომპანიები მიიღებენ ისეთ ძალაუფლებას, რომ აქ ხელისუფლებების არსებობას აზრი ეკარგება. და ეს კომპანიები როგორ მართავენ თავიანთ მენეჯერს ინდივიდუალურად? აი სწორედ ამიტომ ვაპარაკობდი ციფრულ სუვერენიტეტზე, რომ ხელისუფლებას აზრი თუ აკეკარგება და მე და თქვენ და ნებისმიერი სხვა და ჯერ ეხლაც ინტერნეტში და სოციალურ ქსელებზე იმდენად ვარ დამოკიდებული, რომ ამა წარმოვიდგინოთ, რომ ინტერნეტი აღარ იყოს სხვა რა დაგვემართება. ფსიქოლოგიურ ასე ვთქვათ არამდგრადობას რო თავი დავანებოთ, რამდენ რამეს ვერ გავაკეთებთ, ან ვერ გამოიწერ ონლაინ, გადახდებს ვერ განახორციელებ, ვერ შეუკვეთავ ვერაფერს. ეხლა ამ სიტუაციაში ინტერნეტი არის ნომერ პირველი საშიშოსხო საჭიროება, ხო? ამიტომ ამაზე დამოკიდებები ვარ ბუნებრივია, როგორც მოგვარების საშუალებაზე. მაგრამ აქ მეორე საკითხია, რომ ეს გლობალური კორპორაციები ბუნებრივია ძალაუფლებას მიიღებენ, პრაქტიკულად განუზომელ ძალაუფლებას, იმიტომ რომ მათ ხელში იქნება ამის ასე ვთქვათ
ნოუ-ჰაუები ამის დღეს ასაკეთებენ. აი სტარტაპებზე მიმდინარეობს უამრავი გრანტებია გამოცხადებული პროგრამების ასე თქვა დაფინანსება ხდება. ეს ყველაფერი არის სტარტაპებზე გლობალური ნადირობის ერთი სქემა. ისრაელში შექმნეს სტარტაპი, რომ რამდენიმე ბიჭმა შექმნა სტარტაპი, რომელიც ერთ კვირაში ინტელმა იყიდა 2 მილიარდ დოლარად. ეს ისოს, რომ ნორმალურ, ასე ვთქვათ, პერსპექტიულ გამოგონებას, პერსპექტიულ პროგრამირებას და კოდირებას მაშინვე დიდი კომპანიები, ასე ვთქვათ, ხელში იგდებენ, იმიტომ რომ მათ დიდი ფინანსური შესაძლებლობები აქვს, აქ მილიარდებზეა ხო საუბარი. ამიტომ ეს არის ერთი მხრივ საფუძველი, რომ განვითარდეს ასეთნაირად მოვლენები და მეორე, რომ აი ასე დროს ადამიანი ვიზე იქნება და ამიტომ ვინ იქნება ადამიანის დამცავი, რა მექანიზმი იარსებებს. ეხლა დაუკვირდით მეორე რაღაცას. დღეს სოფლიო ეხლა რაც ხდება რეალურად, ამას ხომ მე რამდენიმე წლის წინ ვიზახტი, ვამბობდი და ასე ვთქვათ, ესე ტენდენციას ხედავდი, იმიტომ რომ ამსაკითხებს ვიკვლევ და არა იმიტომ რომ ასე ვთქვათ რაღაცა წინასწარმეტყველური ნიჭები მაქვს, მაგრამ საქმე იმაშია, რომ თუ დღეს დავაკვირდებით ამ მოვლენებს, რაც ხდება, შეგვიძლია გავთვალოთ როგორი იქნება ასე ვთქვათ 2 3 5 10 წლის პერსპექტივები მომდენო ასე ვთქვათ პერიოდში, ხომ? შეიძლება ზოგადად სოფლიო მივიდეს იქამდე და ჩემი აზრით ეს არ არის შორს ეს დრო, როდესაც ადამიანმა შექმნას ისეთი რამ, რაც არის მისთვის დამოუკიდებლობის ძალიან დიდი ხარისხის მიმნიჭებელი. ეს არის მაგალითად ნანოფაბრიკატორი. ნანოფაბრიკატორი, არ ვიცი ხომ გაუგია თუ არა ვინმე და იცის თუ არა რა არის იგი. ნანოფაბრიკატორს თეორიულად შეუძლია შექმნას ყველაფერი, დაწყებული პურიდან დამთავრებული პირბადით. აბსოლუტურად ყველაფერი შეუძლია. აქ გახდება მხოლოდ საჭირო სამი რაღაცა. ერთი ეს არის მასალა, რითიც ამას გააკეთებს. მეორე ეს გახლავთ, ასე ვთქვათ, ადამიანის ნებარვე ეს გააკეთოს და მესამე ეს გახლავთ რეცეპტი, რის საფუძველზეც ამას გააკეთებს, ხომ? ეს სამი ეგრეთ წოდებული სამგანზომიალი ბიანი პრინტერები, 3D პრინტერებმა ამან ეს ყველაფერი ძალიან რეალური გახადა. პრინტერები ადამიანის ორგანოებით შეიძლება შეიქმნას, ხო არის ეს ვერსიები? კი ბატონო, მაგალითად ხელოვნური ინტელექტზე დამყარებულ ნანოტექნოლოგიურ დრონებს ჩინეთი დღეში 3D პრინტერებზე ათასობით ბეჭდავს. ეს არის სამხედრო დრონები. წარმოგიდგენიათ, რა ძალასთან გვაქვს საქმე? და აქ საერთოდ ჯარი, ანუ ეს წელიწადში 300-400,000 დაბეჭდვა შესაძლებელია, ანუ გამოშვება. ეს ნიშნავს, რომ ფიზიკური არმიის საჭიროება აღარ არსებობს. 300,000 სამხედრო დრონი, ეს არის ტოტალური ერთი მთლიანი დიდი არმია, რომლის ჩამოვარდნაზე არავინ არ ინერვიულებს, ხომ? და მას კიდე დამატებითაც თუ და ამიტომ დღეს სოფლიოს პრობლემა მარტო ის კი არა, რომ ადამიანები არ აკონტროლოს ხელოვნურმა ინტელექტმა, მაგრამ სოფლიოს პრობლემა ის არის, რომ ხელოვნური ინტელექტი ძალაუფლების მოსაპოვებლად, სამხედრო ძალაუფლების და უზენაესობის, ანუ უპირატესობის მოსაპოვებლად არ იქნას გამოყენებული. ამიტომ ვამბობ, რომ უკვე რამდენიმე წელი და მიმდინარეობს ეს ცივი ომი ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სწორედ ამ ტექნოლოგიებზე. იმიტომ რომ მაგალითად რასაც ევროკავშირი აკეთებს, ეს იმდენად მცირეა, რომ შედარებაც კი არ შეიძლება ჩინეთის და ამერიკის დანახარჯებთან ამ თვალსაზრისით. ჩვენ თუ გადავხედოთ ამერიკის სახელმწიფო თავდაცვის დეპარტამენტს, ხომ, ყოველ კვირას ლაივები არის ხელოვნური ინტელექტის თაობაზე პრაქტიკულად და ამაზე მიმდინარეობს ძალიან დიდი მუშაობა. ეს ნიშნავს, რომ სოფლიო ამას უყურებს როგორც საშუალებას, მაგრამ ამავე დროს პრობლემასაც. პრობლემას ერთმანეთთან მიმართებაში და პრობლემას ვერტიკალურად ადამიანსა და ხელოვნურ ინტელექტს შორის მიმართებაში. და ამავე დროს ხელოვნური ინტელექტი არ არის ერთადერთი საშუალება კონტროლისა. აქ არის უამრავი სხვა რაღაცები, დაწყებული მობილური ტელეკომუნიკაციის ახალი საშუალებებით, დამთავრებული სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მაგალითად საგანთა ინტერნეტი, ხო, საგანთა ინტერნეტი, რომელიც უკვე მოქმედებს ჩემგან და თქვენგან დამოუკიდებლად და ბევრ რაღაცას ახორციელებს ყოველდღიურობაში უკვე. ანუ რუტინულად, რომელმაც უკვე გამოათავისუფლა 600,000 ადამიანზე მეტი სამუშაო ადგილი, ანუ გამოყარა ეს ხალხი სამსახურებიდან, ხომ? იმიტომ რომ ტექნოლოგიამ ჩაანაცვლა ეს ყველაფერი. ამიტომ აქ ძალიან ბევრი განზომილებაა, ეკონომიკური, ადამიანური, მორალური ღირებულებით, პლანეტარულიც მათ შორის, იმიტომ რომ ადამიანი, აი თქვენ ახსენეთ, ბატონ პატრონი იქნება თუ არა საბოლოო ჯამში ამ პლანეტაზეო, ხომ? ამიტომ ადამიანისთვის სწორედ ეს არის გადასაწყვეტი, რომ იმას რასაც შეუძლია მე მომკლას, უბრალოდ გადამარჩინოს, შეუძლია თუ არა ამავე დროს მომკლას მე. დაახლოებით აი ესეთი, ასე ვთქვათ, პარადიგმამდე მივდივართ ჩვენ და კაცობრიობა ზოგადად, და ეს პარადიგმა არ არის რაღაცა, ასე ვთქვათ, ფუტურისტული შეფასება. ეს ხდება უკვე რამდენიმე წელია და ჩვენ ვინაიდან არა ვართ საქართველოს ან გლობალიზებული სამყაროს წევრი, ეს ჩვენთვის ხელშესახები არ არის, მაგრამ თუ ჩვენ დავაკვირდებით რეალურად რა ხდება ტექნოლოგიურ ბაზარზე მსოფლიოში, ნახავთ, რომ ეს ბაზარი პრაქტიკულად აი აქეთკენ მიდის. ეხლა იქ აღარ არის გათვლები უკვე, რომ 2025 წლისთვის ტრილიონობით დოლარის
ბაზარ შექმნის. აი მე გეტყვით მაგალითად შემდეგ მაგალითს მოგიყვანთ. რამდენიმე წლის წინ საქართველოს ბანკებმა ეროვნულმა ბანკმა გამოსცა დადგენილება, რომელმაც შეზღუდა გარკვეულ წილად ვიზის და მასტერკარდის საქმიანობა საქართველოში. რაღაც რეგულაცია დაადგინა ამაზე ვიზამ და მასტერკარდმა თქვეს, რომ ჩვენ მაშინ საქართველოს ბაზარს ჩახსნით საერთოდ ჩვენი მომსახურებიდანო და ეროვნული ბანკი იძულებული გახდა უკან დაებრუნებინა. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ საერთაშორისო გლობალურ კომპანიას იმხელა გავლენა აქვს, რომ შეუძლია სახელმწიფოს მიუთითოს როგორ მოიქცეს. იმიტომ რომ თუ ჩვენ დავაკვირდებით, ახლა მართლა რომ ჩავეხსენით ჩვენ ვიზას და მასტერკარდს, ეს აღმოჩნდებოდა, რომ ჩვენ ვიქნებოდით გამოქვაბულში ამ რეალობიდან გამომდინარე და ვერანაირ ელექტრონულ გადახდას ვერ მოვახდენდით. ხო ხდებით? ახლა ეს კომპანიები უკვე გადავიდნენ ხელოვნურ ინტელექტს, გადადიან ბლოკჩეინზეც და ეს ნიშნავს, რომ ბუნებრივ ეს ახაც გავრცელდება ავტომატურად, ჩვენ სივრცეშიც გავრცელდება. გამიგეთ? აი ახლა აქ უკვე დგას საკითხი შემდეგნაირად, რომ ადამიანი დაუბრუნდება შინამეურნეობას მასიურად და მოახდენს თვითგამოკვების გარანტირებული საშუალებების შექმნას, ამიტომ მარტო COVID-ის და კორონავირუსის შემთხვევაში კი არ არის აუცილებელი სოფლის მეურნეობის პროგრამირება, არამედ აი ამ გათვლებიდან გამომდინარეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას, მით უმეტეს პატარა ქვეყანას ჰქონდეს თავისი ინდივიდუალური მოსახლეობის გამოკვების საშუალებები. და ეს ამავე დროს არის მეორე მხარე აქვს ამას, რომ შეამცირო მაქსიმალურად დამოკიდებულება იმპორტზე, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე, რომ შენ გამოგითავისუფლდეს შენი საშუალებები, შენი სახსრები. აი დღეს ახლა ბევრს ვრჟელობენ იმაზე, რომ შეუძლია თუ არა სახელმწიფომ აი გადაიტანოს ეს კრიზისი ფინანსურად, დააფინანსოს ადამიანები გაზის დენის გადასახადი და ასეთი ელემენტარული რაღაცები, ხომ? არ შეუძლია გრძელვადიან პერსპექტივაში, ბუნებრივია, რატომ? იმიტომ რომ მას უწევს ამ ყველაფრის შესყიდვა. მას ძალიან დიდი ხარჯია. სახელმწიფო არის ძალიან დიდი ხარჯების წინაშე, სწორედ იმიტომ რომ რეალური წარმოება შიგნით განსაკუთრებით სოფლის მეურნეობაში ჩვენ არ გაგოჩნია. აი ისე როგორც ბევრ რაღაცას არ გაგოჩნია, მაგრამ თუ გადავხედავთ ყველაზე წარმატებულ კომპანიებს ქვეყანაში, ხომ ისინი არიან ვინ? ბანკები და კაზინოები. წარმოების არც ერთი კომპანია იმაში არ იგულისხმება, რომელიც პროდუქციას აწარმოებს. ისინი ათეულში წი არ არიან. ხო წარმოგიდგენიათ ამ თავისი მასშტაბურობით. შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ ეს ფული, რომელიც ამ ყველაფერში შედის, ეხლა რა, ამ ბანკებს მთლიან ქართველები აკონტროლებენ, ან კაზინოებს? არა, რა თქმა უნდა. რაც ის ფულიც კი, რაც აკუმულირდება ქვეყანაში, ის ფულიც კი გაედინება. გამიგეთ? ანუ დოლარზეა საუბარი, ვალუტაზე, მყარვალუტაზე ამ შემთხვევაში. ამიტომ ძალიან დიდი პრობლემების წინაშე გვაყენებს ეს გლობალიზაცია ჩვენ, როგორც სახელმწიფოს, და იმასაც თუ დამატებთ, რასაც თქვენი ძახეთ, ნუ საერთოდ ძალიან ცუდი სურათი დაიხატება, რაც მე არ მინდა, რომ ასე ვთქვათ, რაღაც აპოკალიპტური ფონი შექმნა. არა, აპოკალიპტური ფონი შექმნა არც მე არ მინდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო ფაქტია, ხო ფაქტი არის, არა, რაც ხდება ლოგიკურად რომ მივყოთ. მე არა ვარ ხალხი ინტელექტის სპეციალისტი, მაგრამ აი ელემენტარული ლოგიკით რომ მივყოთ, მანქანა შეუძლია უფრო ბევრი რამ გააკეთოს, უფრო ეფექტიანად გააკეთოს, უფრო სწრაფად გააკეთოს, ვიდრე ეს ადამიანში. მე არ ვარ მის უკეთესი ადამიანზე, მაგრამ სისწრაფე მეტი აქვს. მას არ ჭირდება ელექტროენერგია, მას არ ჭირდება გათბობა, ვთქვათ, მის გამო პასუხისმგებელი არავის წინაშე არ ხარ. მას არ ჭირდება უფლების დაცვა. ბევრი რამ არ ჭირდება, ამიტომ ძალიან კომფორტული არის და შეიძლება აღმოჩნდეს მანქანა, ალბათ არის კიდე კომფორტული, რაღაც გარკვეული ამ ფინანსური დაჯგუფებებისთვის, იმიტომ რომ მათ მოიპოვონ ძალაუფლება. ხო, ფაქტობრივად ყველაფერი კეთდება დედამიწაზე იმისთვის, რომ მოიპოვონ ძალაუფლება და ჰქონდეს ფობის მართვის საშუალება. მაგრამ სანამ აქამდე მივალთ, ეს სხვადასხვა მეორე აპოკალიპტური სცენარიც მაქვს, მაგრამ იმას შემდეგი ვიდეოებისთვის აღარ ვიტყვი მარსზე სიცოცხლეს და მარსზე გასახლებით ილონ მასკის იდეა, ხო ესე? მაგრამ და ისევ აი ახლა ერთი 100 წელი გაკეთ არ მოხდება, ხო? ხო, 100 წელი არ შეიძლება უფრო ადრეც და პრინციპში ნუ არ გაცენ. ნუ თქვა რომ 100 წელი 100 წელსო ვერ მოასწრებ. შემსხვრელში ვერ მოასწრებ. ჩვენს მეორე აპოკალიპტურ სცენარს ჯერჯერობით არ გავცემ, მაგრამ პირველ აპოკალიპტურ სცენარზე, აპოკალიპტის კი ლოგიკურ სცენარზე მე მგონი ვისაუბროთ. და ამ პირობებში ჩვენ უკვე ხედავთ, რომ სანამ ეს მანქანის უპირატესობა უფრო აშკარად გამოჩნდებოდა, მაშინ ამ მანქანას არ პანდემია არ ემუქრება, ხო? აი შეიძლება მიტანის სერვისი მუშაობან თუ ჩვენ ადამიანები აღმოჩნდნენ თელ დედამიწაზე თითქმის რაღაცა შიდა პატიმრობაში, იზოლაციაში. ამას ძალიან კარგია, ხო, გამოუშვა მანქანები, არაფერი დაემართება, ვირუსებს არ გადაიტანენ, არ გადმოიტანენ, ჩვენ ერთმანეთთან მიახლოებაც კი არ ვიკრძალებს. ხო ფაქტია, რა, ეს არის აბსოლუტური რეალობა, თუმცა ჯერ მანქანას ჩვენთვის დიდი არაფერი არ დაუშავებია. მაგრამ მეორე მხრივ, სანამ აქამდე მივალთ, ჩვენ ხედავთ, რომ უკვე ხელოვნური ინტელექტის გამოიყენებენ ადამიანთა კონტროლისთვის
თუმცა მათ ჯანმრთელობაზე ზრუნვის მოტივით, ხო? აი აპლიკაციები შეიქმნა და რამდენიმე ქვეყანაში დაინერგა ჯანმრთელობა. დაგაწყვეტინე, რა საჭიროა ეს კონტროლი? მოდი ესე დავაყენო საკითხი. აი რა საჭიროა? ანუ მისწრებრიობა რაში გუმართოს ამის? არა, მე მესმის რომ მოტივი არის კეთილშობილური, რომ არ გავრცელდეს ვირუსი. ისე სხვა თემაა, ეხა იმ ვირუსში ჩვენის ციფრები არის ზუსტი, არ არის ზუსტი, არის მართლა ტესტის საგანგაშო, არ არის მართლა ტესტის საგანგაშო, თუ ცოტა აშინებენ ადამიანებს, მაგრამ ფაქტი არის, რომ სიზმრების გარდა ლამი სიზმრები შეიძლება, ხო, ერთი ქვეცნობიერს ვერ აკონტროლებენ. ცნობიერის კონტროლი, ჩვენი გონების კონტროლი, ჩვენი ემოციების კონტროლი უკვე შესაძლებელია სათავეების საგმობილებაში, რომ მთელი ეს მონაცემები უკვე არსებობს ჩემში საგმობილებში და მეუბნები, ამას რა გააკეთებ შენ დასნებობები? რაში ჭირდება? ანუ თუ ადამიანი უყურეთ რა ხდება ის სამყარო, რომელსაც ახლა თქვენ წარმოაჩენთ, ის არ არის ფინანსური და ეკონომიკური სამყარო, რა. კონტროლის მნიშვნელობას აქვს მაშინ, რომ შენ მომხმარებელი აკონტროლო იმ თვალსაზრისით, რომ იცოდე მას როდის რა მიყიდო, როცა დაჭირდება. მისი საჭიროება აკონტროლო. ანუ ადამიანის კონტროლი იმაზე კი არ არის, რომ საკვა წავიდეს წამოვიდეს. აკონტროლო მისი ნება, რომ არჩევნებში გაწუთილებები მიიღოს. ანუ რაღაცა მიზნებია შეიძლება ამის უკან იდგეს, ხო? ეს არის ეკონომიკური და პოლიტიკური მიზნები. სხვა რა შეიძლება იყოს. მაგრამ უკვე რა ხდება? ჩვენ ამას ეს ხელოვნური ინტელექტის ბრალი კი არ იქნება. ეს იქნება ადამიანების ბრალი. ეს იქნება დიდი კორპორაციების, ანუ ვიღაც ესეთი ვიღაც არ ვიცი, სხვადასხვა ჯგუფების ბრალი. ეს ხელოვნური ინტელექტის თავისთავად ბრალი კი არ იქნება. ამიტომ ისინია საკონტროლებელი, ეს მექანიზმებია შესაქმნელი, რომ აქამდე არ მივიდეს კაცობრიობა. მაგრამ ეხა დავუკვირდით ნინო ერთ რაღაცას. თქვენ მე დამეთახმებით თუ არა იმაში, რომ დღეს საარჩევნო განწყობაც კი манипуლირებას ექვემდებარება. სხვადასხვა გამოკვლევები, სხვადასხვა კვლევები, სხვადასხვა ჩატარებული უამრავი რაღაცა. ჩვენ ამავე დროს ფინანსური დამოკიდებულებით ადამიანების. ადამიანი დღეს შიშის პირობებში ცხოვრობს. ის იმდენად არის დამოკიდებული სხვადასხვა ფინანსურ ვალდებულებებზე, რომ ისთვის სტაბილურობა არის კატასტროფულად აუცილებელი და საერთო რამ. ამიტომ ეს დამოკიდებულება განსაზღვრავს მის საარჩევნო ნებასაც. ამიტომ ახლა თქვი შესაძლებელია ამ ნებაზე რა თქმა უნდა უფრო რთულად, მაგრამ თუ ჩვენ ახლა ტექნოლოგიაში ამას გადავიყვანთ, ამ მიზანი რაში მდგომარეობს? სწორედ ეგ არის, რომ ეკონომიკური, ფინანსური მართლობის და ძალაუფლების მოპოვება და კონცენტრაცია რაღაცა ასე ვთქვათ ხელში, ხო, ვიღაცის ხელში ან რაღაცის ხელში. ამიტომ აქ მეორე საკითხია, რომ ეს ხელოვნური ინტელექტი ცალკე აღებული თავის ტექნოლოგიური განვითარებით და ბევრი აკეთებს, ბევრი მეცნიერი აკეთებს ამ შედარებას შიმპანზესა და ადამიანსა და ადამიანსა და ხელოვნური ინტელექტს შორის, რომ ასე ვთქვათ, საჭიროებები აღარ არსებობს. ჩვენ გვჭირდება 7 მილიარდის შიმპანზე. მოდი, აი ესეთი შედარებაც არსებობს. ესეთი რაღაცებიც კი იწერება, რომ გვჭირდება ჩვენ 7 მილიარდის შიმპანზე. ანუ ხელოვნური ინტელექტის თუ შევადარებთ შიმპანზე ადამიანი, ხელოვნური ინტელექტი არ დაფიქრდება ეს, რომ მე რაში მჭირდება 7 მილიარდი ადამიანი, რომელთაგან ნახევარს ინტერნეტი არ აქვს, წარმოიდგინეთ, ხო? რომელთაგან ნახევარს ცდომა არ აქვს საფინანსო საბანკო რესურსებს, ხომ ეს ბუნებრივი ლოგიკური ჯაჭვი ჩნდება, რომ აქ მარტო კონტროლზე კი არ არის, საერთოდ არსებობა არ არსებობაზეა საუბარიც. კი, ანუ ისინი, ვინც არიან ამ ყველაფრის მიღმა, პრაქტიკულად არასაჭიროები გამოჩნდებიან. გამიგეთ რა ხდება? ანუ ეს ტექნოლოგიური, ასე ვთქვათ, ერთობლიობა, რაც იარსებებს, ეს ლოგიკა ბუნებრივი არსებობს. აქ საქმე იმაზე კი არ არის, ჩვენ ამას დავიჯერებ თუ არ დავიჯერებ. აქ საქმე ზია, რომ ზოგადად ცივილიზაციურობა საზოგადოების და სახელმწიფოსი და ადამიანის გულისხმობს იმას, რომ ყველა პოტენციურ საფრთხეზე დაფიქრდეს და ყველა პოტენციურ საფრთხეს გააუსოროს თვალი, იმიტომ რომ ის, რაც დღეს ხდება ამ ვირუსთან მიმართებაში, ამან გამოაჩინა ერთი რამ, რომ უი, თურმე ჩვენ გვეძინა, თურმე რეალურად ჩვენ არ გვქონდა საშუალებები, რომ ამ ყველაფერს გამკლავებოდი და ეხლა აღმოჩნდით ამ გამოკეტილების სახლებში, ხომ? ანუ ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ მოხდა ეს ყველაფერი, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ რეალურად გვეძინა ადამიანებს ზოგადად, იმიტომ რომ ის მექანიზმები რო არ არსებობს, საერთაშორისო კრიზისის მართვის რო არ არსებობს, ვაქცინები, ეს ყველაფერი, ეს სწორედ იმის შედეგია, არა იმის, რომ ადამიანი უნიჭოა და უნარი არ აქვს, არამედ იმის, რომ ჩვენ უბრალოდ რაღაცა, ასე ვთქვათ, კაცობრიობა ზოგადად სხვა ეტაპზე გადავედით და აი ამ ფუფუნებით პრიორიტიზაციას და კომერციალიზაციას ყველაფრისა უფრო მნიშვნელობა მიენიჭა დღეს და გუშინაც ქონდა აქამდე საერთოდ ისტორიის განმავლობაში, ვიდრე ეს თურმე საჭირო ყოფილა, ხომ? ანუ ადამიანმა ამას შეხედა როგორც ასე ვთქვათ, ცხოვრების სხვა სტილს, ის მოდუნდა მაქსიმალურად და გამორჩა ისეთი პრიორიტეტები. ამას იძახიან ბილ გეიცი, ამას იძახის ყველა, ეს ჩემი მოგონილი არ არის ახლა რასაც ვამბობ, ხომ? რატო არის ეს მნიშვნელოვანი? ეს სწორედ იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ აი ამან შეიძლება განაპირობოს სწორედ ის, ასე თქვენ ლაპარაკობთ.
ასეთმა მიდგომამდე. მე მგონია რომ ეს ვირუსი გამომაფხიზლებელიც შეიძლება იყოს რაღაცა ასე თქო დიდი დოზით, იმიტომ რომ დღეს ყველა აღიარებს უკვე იმას რომ ამ შეცვალა სამყარო პრაქტიკულად. აქ მარტო ის არ არის რომ ცხოვრების სტილი და ურთიერთობები შეცვალა, არამედ შეცვალა სამყარო მიდგომების საკით თვალსაზრისით. აი მაგალითი იმიტომ მოვიტანე უკრაინის და ილონ მასკის მაგალითი, ამ ვენტილატორების მაგალითი, რომ ეს სწორედ კარგად გამოაჩენს, რომ სახელმწიფო ხელისუფლება, სახელმწიფო როგორც ასეთი წარმონაქმნი რეალურად აღარ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ვერ წყვეტს პრობლემებს. გამიგეთ რა შეესაბამება ამერიკაში, ესე იგი რა გამოდის, რომ ამერიკის ხელისუფლებამ ვერ შეძლო პრობლემების გადაწყვეტა. ხო, ან რაღაცა შეესაბამება. რატო ვერ შეძლო? ფორმა არის, ასე თქვა, მართლობის ბრალი ამაში. ზოგადად ტექნოლოგიური განვითარება არ ყოფნის სახელმწიფოს და ხელისუფლებას. მისი პრიორიტეტები სხვა რამეა. თუ რა, თუ ყველაფერი ერთად, ამის პრობლემა მიზეზი რა არის? ამიტომ ეს საკითხები არის, შეიძლება რა თქმა უნდა, რომ ბუნებრივია დღეს ეს რიგში დგას უფრო სწორად და ბუნებრივია ამაზე ეხა დაფიქრდება კაცობრიობაც და ასე ვთქვათ განსაკუთრებით უნივერსიტეტები და მეცნიერება. თუმცა აღმოჩნდა რომ მეცნიერება ძალიან მნიშვნელოვანია, მედიცინა განსაკუთრებით არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ის რასაც ეხა ჩვენ უყურებთ მაგალითად რომ მარტის განმავლობაში და იმედი არც არასოდეს არავინ არ გარდაიცვლება, ეს არის საოცარი შედეგი. რუკები, განახლებადი რუკები რომ ავიღოთ და დავხედოთ მათ, აღმოჩნდება რომ საქართველო პირველია, თუ უპირველესი არა მსოფლიოში ამ ვირუსის გავრცელების შეჩერებით. მაგრამ ამას კიდე დამატებითი ზომები ჭირდება სხვა რაღაცები. და ლევან, ერთი მე ვფიქრობდი რა თქვენ კითხვით, მაგრამ მე თქვენ თქვით და ამიტომ მინდა რომ იმაზეს გავყვე. ამდენი ხანია თქვა ხელოვნურმა ინტელექტმა ის წინასწარმეტყველა გასული წლის დეკემბრის ბოლოს, რომ მოსალოდნელი იყო ასეთი ვირუსი. შემდეგ უკვე იანვარში ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრის დაეთანხმა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას, ამ პერიოდიდან მოყოლებული მონაცემები შედის. რით ვერ მოახერხა ხელოვნურმა ინტელექტმა ვერც ერთი სახელმწიფო იქნება ეს ჩინეთი, იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები, რომ ამ წლის განმავლობაში წამალიან რაღაცა ეფექტიანი ტექნოლოგიების ხაზი გამოეთვალა. აი რა ასეთი ის გამოთვალა რომ იქნებოდა და ის ვერ გამოთვალა, როგორ შეიძლება რომ ამ ნინო რა ვიცით რომ არ გამოთვალა, რა ვიცით, იქნებ გამოთვლილია და უბრალოდ ჯერის ადამიანები ვისხალშიც ესენი არსებობს. უბრალოდ ელოდებიან კიდე უფრო მასიურ გავრცელებას, რომ მეორე უფრო ძვირად გაყიდონ ის წამალი, რა ვიცით. არ ვიცით ჩვენ ამაშია საქმე. ხო, იმიტომ რომ ის ხელოვნური ინტელექტი, რომელმაც ეს დაადგინა დეკემბერში, ის არის კანადური ხელოვნური ინტელექტი ბლუდოტი. ხო, ხელოვნური ინტელექტები ახლა უამრავია, არსებობს ყველგან, ყველა დიდ კორპორაციას გააჩნია და იყენებს და ასე შემდეგ პატარ-პატარა ბიზნესებში ინერგება უკვე. ძალიან ბევრი რაღაც აკეთება შეუძლია და იმიტომ. ამიტომ ჩვენ ჯერ არ ვიცით ეს ასე ვთქვათ რასთანა გვაქვს საქმე, ამაზე ხეთ მარტო მკითხაობა თუ შეგვიძლია. და ახლა საკითხს დასწრო რომ ხელოვნური ინტელექტი რა თუმე არაფერს არ შეუძლია, მაშინ ამ ეწინააღმდეგება იმას, რომ თუ წამალსაც ვერ იგონებს, აბა როგორ უნდა გმართოს? მაშინ რაზეა საუბარი, ხო? ამიტომ ეს ჯერჯერობით ეს ყველაფერი დროის ამბავია. ასე სწრაფად აქ თავი რაშია, იცით, თავი აქ მდგომარეობს იმაში, რომ ვის ექნება კვანტური კომპიუტერინგის ასე ვთქვათ ცენტრი, სად იქნება სოფლიოში. იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი თავისთავად არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, ნამდვილად საშუალება რომ ის გამოიყენო. აი კვანტური კომპიუტერი სწორედ ამ საშუალებას იძლევა, იმიტომ რომ თუ ის მონაცემებს მილიარდობით უფრო სწრაფად აკეთებს ვიდრე ნებისმიერი არსებული სხვა კომპიუტერი, ეს ნიშნავს რომ ადამიანი მას ვერ დაეწევა, ვერასოდეს. გამიგეთ? ანუ იმისი ოპერაციების წარმოდების რაოდენობა, დაუღლელობა და ასე შემდეგ, ამას დამატებული მზის ენერგიები, რომელიც მასიურად კეთდება და იყენება უკვე სოფლიოში, ხო? და ელექტროენერგიაზე დამოკიდებულება მცირდება, ნავთობის ფასები ვნახოთ, ნავთობის ფასების ესეთმა დავარდნა, გამოაჩინე რომ სოფლიოს ნავთობი რეალურად შეიძლება საერთოდ აღარ დაჭირდეს ცოტა ხანში, იმიტომ რომ მოთხოვნილება აღარ არის ისეთ ასე ვთქვათ ცხოვრების სტილზე გადადის ადამიანი, ხო? აღარ ეს ნავთობის საჭიროების არარსებობა გეოპოლიტიკას ცვლის თავიდან ბოლომდე, ცვლის სახელმწიფოების ძალაუფლებას, სახელმწიფოების ასე ვთქვათ მიდგომას და სახელმწიფოების ძალაუფლების შესუსტება ავტომატურად ადამიანის ძალაუფლების შესუსტებას ნიშნავს. ამიტომ ჩვენ ახლა შეიძლება ვიღაცას თავრობა არ მოწონდეს, ვიღაცას მოწონდეს, ეს კი არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის ის, რომ სახელმწიფო რჩება ერთადერთი დამცველად ამ შემთხვევაში და როდესაც სახელმწიფო ამაზე სტრატეგიას არ შეიმუშავებს, სტრატეგიას სახელმწიფოს არ აქვს გეგმა, ის რჩება დამყოლი. ის რასაც ეტყვიან იმას გააკეთებს საომავლოდ. ამიტომ ეს სტრატეგია და გეგმა აუცილებელია სწორედ ამ სუვერენიტეტზე, იმიტომ ლაპარაკობთ, სხვანაირად შენთან ვერ დაიცავ. და ახლა თუ იმას ვფიქრებ, რომ მაინც ვერ დავიცავ და ამიტომ გავჩერდე, ეს უკვე სახელმწიფო აღარ არის, ხო? იმან ყველაფერი უნდა გააკეთოს. ახლა ბოლო-ბოლო ვინ წააგებს და ვინ მოიგებს ამ მომსის ფასაკითხე, მაგრამ თუ არ იბრძოლებ, წაგებული ხარ თავიდან, ამაშია საქმე. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ის მეორე აპარატის სცენაზე შევთანხმდეთ, რომ ვისაუბროთ, ესეც უკავშირდება ხელოვნურ ინტელექტს. ძალიან დიდი მადლობა ჩემს მაყურებელს. მადლობა ნინო, მადლობა.
იმიტომ რომ ვიყურებთ გამოთქვით თქვენი აზრი, თქვენ როგორი ვერსიები გაქვთ, რატომ გაჩნდა ეს პანდემია, კომენტარებში გამოთქვით აზრი და მე ყოველთვის ვიმეორებ კიდევ ერთხელ ხოთ რომ აზრი გამოთქვათ აუცილებლად. კორექტულად და იმედი ვიქონიოთ რომ მანქანები მაინც ვერ გვაჯერებენ ჩვენ ადამიანებს სულიერ არსებებს და გულიერება. იმედი ვიქონიოთ. დიდი მადლობა.